ახლა მოვედით საგურამოში. ეს ბალახი დავაგეთ აქ 700 კვადრატი არის. 3 წლის უკან. ხო და ვაფშე მოვლილია რა. არც 3 წლის განმავლობაში არც სასუქი აქ მიცემული არაფერი რა ვიცი, აი სულ ზღაფავს. ამოვიდეთ ახლა დაგვირეკა რა ვიცი. კვადროციკლით შემოსულა აქა და თუ აქა და რა ვიცი რაღაც ბენტლერები გაუფუჭებია, უბუქსავებია ზედა კვადროციკლი და მაგის გასაკეთებლად მოვედით რა ახლა. განახებთ ახლა შეცვლით თავებს და აი ეს არის მაგალითად გაფუჭებული. ამას თავში შევუწვით და გამოსწორდება და განახებთ, არის გაფუჭებული მოხსნათ და იმდრო გავუშვებ აქედან და განახებთ. ბენტლერი თამაშობს.